მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის მიმდინარეობს ტრანსცენდენტული თამაში. თქვენ იქნებით უშუალოდ მონაწილე ამ თამაშის. რამდენადაც თქვენ უნდა ჩაიფიქროთ რომელიმე კონკრეტულ არკანზე, ის თქვენი ჩანაფიქრი რაზედაც დაიშლება, რაზედაც დავსვათ შეკითხვას. ანუ ჩაფიქრებული პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ვისაც დაინტერესდება ეს საკითხი. ჩაფიქრებული პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Ну, საუბარია, რა თქმა უნდა, ხდებით ალბათ შეყვარებულზე, მეუღლეზე, თქვენს პარტნიორზე. ჩაფიქრებული პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. როგორი და რა დამოკიდებულება აქვს თქვენს? რას ფიქრობს? ნახოთ აბა. აი მე ესე დავაწყობ არკანებს და თქვენ უნდა ჩაიფიქროთ იმ თქვენი პარტნიორის სახელი. სახელი თუ აი თქვენი სურვილი, რაც გინდათ. ჩაფიქრებული პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ვისაც აინტერესებს თავისი პარტნიორი როგორ არის მის მიმართ, რას ფიქრობს, რას გრძნობს ამ პარტნიორის დამოკიდებულება თქვენს მიმართ. საკმაოდ კარგია, იცით, აი ესეთი ტრანსცენდენტული თამაში, იმიტომ რომ ნახეთ, ფაქტიურად 8 ვარიანტად გამოდის. 1 2 3 4 5 6 7 და 8. აი რვა ვარიანტად გამოდის. ჩაიფიქრეთ ახლა რომელიმეში ჩაიფიქრეთ. შეგიძლიათ ორ ადამიანზე ჩაიფიქროთ სხვადასხვა არკანებზე. ერთ ადამიანზე, მეორე ადამიანზე. აი ეს ჩაფიქრებული პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. რას ფიქრობს, რას გრძნობს? ჩაიფიქრეთ. დავიწყოთ აქედან. კონკრეტული პიროვნება თქვენ გსწავლობთ, გაგვერდებათ. თქვენ ხართ მისთვის ამოუცნობი. მიეცით, რომ ნუჩქარობთ. თვითონ გამოვახაზე, თვითონ დაგეკონტაქტება, თვითონ გეტყვით პირველად რაღაცას. უბრალოდ მიეცით, რომ გაგვერდებათ. აი, აქ არის კიდევ რაღაც ისეთი უგან ფარდა ლამაზე, აბა რა იმალება ამ. აი, ხო გეუბნებით, გაგვერდებათ. გაგვერდებათ ეს პიროვნება. აი ესეა. შემდეგ ვინც ჩაიფიქრეთ, აი აქ. და საუბარი არის კონკრეტული პიროვნება, როგორ არის თქვენს მიმართ დამოკიდებული, რას ფიქრობს? ჩაფიქრებული პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Ну, ამ დამოკიდებულებაში იგულისხმება ყველაფერი, მისი გრძნობები, მისი ინტერესი, მისი მართლაც დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ეს ადამიანი. ამ ადამიანს თქვენ, არ ვიცი, ეცოდებით თუ რა არის, მოკლედ უნდა რომ დაგეხმაროთ. და გეხმარებათ კიდევაც. ხელს გეწვდით, დახმარების ხელს გეწვდით. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არის დროებითი. თქვენს უნდა გაისარჯოთ, ასე ვთქვათ, უნდა გააქტიურდეთ. აბა ნახოთ, გაგრძელება, პერსპექტივა, აი ასეთი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აქ ამოვიდა დემონი. დემონი, ანუ ეს არის რაღაცა მაცდურება. იცით, შეიძლება ეს იყოს манипуляციაც თქვენზე, თქვენს გრძნობებზე. შეიძლება ეს პიროვნება ცდილობდეს თქვენს შეყვარებას, შეიძლება ეს პიროვნება ცდილობდეს თქვენს შეცდენას. აი ასეთნაირად რაღაცა აქვს მოკლედ ჩაფიქრებული. გეხმარებათ, მაგრამ სამაგიეროდ რაღაცას ითხოვს თქვენგან. ვინც აქ ჩაიფიქრეთ? სიტუაცია, ანუ საუბრობთ კონკრეტულ პიროვნებაზე, თუ რა დამოკიდებულებაშია თქვენს მიმართ და როგორ არის თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. ეს პიროვნება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ თქვენი გული მოიგოს. ყველაფერს აკეთებს.
გარკვეულწილად მისი მიზნების ასრულება ჩანს აქ თქვენთან მიმართებაში, მაგრამ იმის იქით უკვე აღარაფერს ვეღარ ფიქრობს. ეს როგორ დამთავრდება, რა გაგრძელება ექნება, აი ამაზე, მომავალზე არ ფიქრობს საერთოდ. მას უნდა დღეს და რაც შეიძლება მალე. და ცდილობს ამას. შემდეგ. კონკრეტული პიროვნება რატომ ღელავს ასე? ძალიან ღელავს თქვენთან მიმართებაში. როგორ მოიქცეს, არ იცის. არ იცის, მისი ცრემლები ჩანს, მისი ემოციები ჩანს. თითქოს თქვენ რაღაცნაირად ყველანაირი გზა გადაუღობეთ, რომ მან ნაბიჯი არ გადმოდგას თქვენამდე, თქვენს მიმართ, მაგრამ იცით რა არის? აბა ვნახოთ, ერთი მაინტერესებს, მისი ნაბიჯის გადმოდგმა. მისი ნაბიჯის გადმოდგმა. ძალიან განცდებშია ეს ადამიანი. ძალიან განცდებშია და უჭირს იცით თვითონ ნაბიჯის გადმოდგმა. თითქოს რაღაცის ეშინია, თითქოს რაღაცის ერიდება. ეშინი არა, უბრალოდ რაღაცას ერიდება. აი, ეს ყველაფერი დაიწყო რაღაცა კონფლიქტიდან, მაგრამ ეს კონფლიქტი სულაც არ იყო ისეთი რთული კონფლიქტი, რომელიც შეიძლებოდა და შეიძლება დაალაგდეს და ჩაწყნარდეს დიალოგის გზით. ასე რომ ართულებს ეს პიროვნება და მე მგონი თქვენს. შემდეგ, ვინც აქ ჩაიფიქრეთ, აი აქ. კონკრეტული პიროვნება თქვენთან დამოკიდებულებაში. რატომ არის ეს პიროვნება ასე გაღიზიანებული, რაღაც განერვიულებული? რატომ არის? ეს ალბათ თქვენ გეცოდინებათ. რამე ლაპარაკი მოგივიდათ? ვნახოთ. თქვენ მის ცხოვრებაში, ანდა თუ ეს მამაკაცი მიყურებს ახლა, თქვენ მამაკაცებო, ვიზედაც თქვენ ხართ გაღიზიანებული და გაბრაზებული, ცოტა არ იყოს, თქვენ მორჩილებაში იმყოფებით, ძალიან ისეთი თქვენზე ძლიერი ქალბატონის მორჩილებაში იმყოფებით და სწორედ ეს გაღიზიანებთ. თქვენ მას ვერ მოერევით, იმიტომ რომ მას აქვს ისეთი ენერგეტიკა, ისეთი უნარები, რომ თქვენ რაც არ უნდა იხტუნაოთ და რაც არ უნდა გაღიზიანდეთ და იყვიროთ და რაღაცა, მაინც ვერაფერს ვერ გახდებით. მაინც ისე იქნება, როგორც ამ ქალბატონს უნდა. ხოლო თუ ქალბატონისთვის არის აი ეს კონკრეტული პიროვნება, რას ფიქრობს თქვენს მიმართებაში, მაშინ გეტყვით, რომ ამ შემთხვევაში თქვენ ხართ მაგიური ქალბატონი, რომელსაც ყავს აი ეს პიროვნება, აი ეს კონკრეტული პიროვნება, აი ესე მუჩში მომწყდეული. შემდეგ, ვინც აქ ჩაიფიქრეთ, აი აქ. აქ ჩანს თქვენი ურთიერთობა, თქვენ და ის, ნახეთ. თქვენ და ის, ორივეს აქვს სურვილი, ორივეს აქვს ინტერესი ერთმანეთის მიმართ, მაგრამ რატომ ხართ შორს? შორ რატომ ხართ? თქვენ გაგავშირებთ ინფორმაციები, რაღაც აი ლაპარაკი, რაღაც აი ესეთი კავშირები გაქვთ, თორე ისე რაღაც ვერ უახლოვდებით ერთმანეთს. შეიძლება ეს მანძილი გაშორებდეთ ერთმანეთთან. სამყაროს უნდა თქვენი ერთად ყოფნა. მოსწონს თქვენი ერთად ყოფნა სამყაროს. მოკლედ, ღმერთმა ინებოს და შეხვდით ერთმანეთს. ღმერთმა ინებოს თქვენი შეხვედრა. შემდეგ, ვინც აქ ჩაიფიქრეთ, აი. ესე იგი, ჩაფიქრებული პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მომართ. მისი სურვილი, მისი დამოკიდებულება, მისი სურვილი არის ძალიან დიდი. მისი სურვილი არის ძალიან დიდი და აი ნახეთ, შეხედეთ. და სურვილის ასრულებს, ისრულებს სურვილს თქვენთან მიმართებაში. ეს რა სურვილია, არ ვიცი, თქვენ იცით ალბათ უკეთესად. ეს შეიძლება იყოს თქვენი ცოლად მოყვანა, ან შეიძლება სხვა რამე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენთან მიმართებაში რაღაცა სურვილს ისრულებს ეს ადამიანი. შემდეგ. ჩაფიქრებული პიროვნების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ ჩაფიქრებული პიროვნება არის ძალიან კარგად დამოკიდებული. მას აქვს გეგმები თქვენთან მიმართებაში. მას აქვს გეგმები თქვენთან მიმართებაში, შეიძლება თქვენ ჯერ არ იცოდეთ, მაგრამ მრავალმხრივი გეგმები. უძრავი ქონების ყიდვა, ფინანსური კეთილდღეობა ჩანს, თვითონ ოჯახში თქვენი მიყვარა, ნუ სავარაუდოდ მე მგონი ეს არის უფრო დაოჯახების არკანი. აბა ვნახოთ მეორე როგორ დაადასტურებს. თუმცა ამ პიროვნების ემოციები ჩანს ამასთან დაკავშირებით. ემოციები, ანუ გულით უნდა,
რაღაცა უნდა გულით თქვენთან მიმართებაში და ნუ ეს თქვენ უნდა ჩაიხედოთ თქვენს გულში რა ხდება ეს პიროვნება როგორც ეტყობა ეს პიროვნება ქალბატონო თქვენ ძალიან თქვენთვის არის ეს არის თქვენთვის მამაკაცისთვის არ არის ეს ინფორმაცია თქვენთვის იჩარხება ბედი ასე რომ ვთქვათ იჩარხება ბედი და იცოდეთ ძალიან კარგ მეუღლეზეა საუბარი სამომავლოდ აი ესეთი იყო პრევანდელი ტრანსცენდენტული თამაში თქვენი ჩართულობით. თქვენ უნდა ჩაგეთქვათ თითო-თითო შეკითხვა, შეგეძლოთ ორი შეკითხვა აქ და აქ დაუშვათ ან სხვადასხვა არგანზე. მოკლედ მე მაყოფილი ვარ ამ ინფორმაციით, მშვენიერი კარგი მშვიდობიანი პოზიტიური ინფორმაციები მიიღეთ თქვენ. და დიდი მადლობა. დიდი მადლობა ასეთი თანამშრომლობისთვის, ასეთი ჩართულობისთვის. Да, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ, ეს არის ეგვარი მადლიერება, რომელიც აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც და მეც გეტყვით ზეპირად. ჩემი საკონტაქტო ტელეფონის ნომერია 599577343, ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში მომწერეთ, დამირეკეთ. Skype-ი, Facebook-ის მისამართი წერია ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ, Skype-ის მისამართი წერია. რომელ აპლიკაციაშიც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.